ჩატის წევრი რატი იონათამიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში ბატონო რატი. პირველი ჩემი შეკითხვა, რას ფიქრობთ ოკუპაციის შესახებ კანონზე, როდესაც გიავოლსკიმ განაცხადა რომ კანონის ლიბერალიზაციაზე არის მუშაობა დაწყებული, რას იტყვით, როგორ უნდა გახდეს კანონი უფრო რბილი და ეს ხომ არ დაასხამს ოკუპანტის წისქვილზე წყალს? მოგესალმებით, ვფიქრობ ძალიან საინტერესო საკითხზე საუბრობთ. მოგახსენებთ, რომ ოკუპაციის შესახებ კანონში ცვლილებებზე რეკომენდაციით ჩვენ სახალხო დამცველმაც მოგმართა. ეს არის საკმაოდ ისეთი საკითხი, რომელზეც სხვადასხვა ყისიერი გადაწყვეტილების მიღება არ შეიძლება. ჩვენ უნდა განვიხილოთ ბევრი წინადადება, ბევრი ხედვა და მას შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ უკვე კონკრეტული გადაწყვეტილებები მივიღოთ. რაც მთავარი არის ის, რომ მთავარი რა არის, რის შეცვლას აპირებთ ოკუპაციის კანონში? მე არ ვიტყვი ესე თქვა, რის შეცვლას ვაპირებთ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, პიროვნული გადაწყვეტილების მიღება ამ შემთხვევაში არ შეიძლება. ეს არის ფართო დისკუსიის და ჩართულობის ესე თქვა საგანი. ეს არის მნიშვნელოვანი ძალიან, იმიტომ რომ ჩვენ თუმცა რატომ გახდა საჭირო რომ შეიცვალოს ეს კანონი, ანუ საკმაოდ ხისტია თუ რა არის მიზეზი, რის გამოც უნდა იმსჯელოთ ამ კანონს? ეს არის ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი კანონი, რომელიც არსებობს, აუცილებელია რომ გარდა იმ რომ საკმ პასუხისგებლობების და ვალდებულებების დეკლარირება იყოს, ასაც იღებს სახელმწიფო თავის მოქალაქეების წინაშე, მათ შორის მოქალაქეების წინაშე, რომლებიც ცხოვრობენ ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიებზე, არის ის, რომ ის იყოს ქმედითი და აღსრულების მექანიზმები იყოს ხადია ეფექტური. აქედან გამომდინარე, ეს მიმართულებები არის საუცხოოდ მნიშვნელოვანი და ჩვენ როდესაც მოგმართავენ ასევე რეკომენდაციები, ისეთი ძლიერი ინსტიტუტი, როგორც არის თქვა სახალხო დამცველის ინსტიტუტი ან სამოქალაქო სექტორი, ჩვენ აუცილებლად უნდა გამართოთ ამის მხრივ დიალოგი. ეს არის ძალიან ბუნებრივი, ეს არის ჯანსაღი პროცესი, რათა თვითონ ჩვენი პასუხისგებლობები იყოს გაწეული და ასევე კანონი იყოს აღსრულებადი და კანონმა იმუშაოს მიმართულებით. ამიტომ ჩვენ არის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი. გასაგებია, თქვენ კონკრეტულად ვერა კონკრეტებთ, როგორც ჩანს, ბატონო რატი, კონკრეტულად რა საკითხის შეცვლა სურს, თუნდაც ქართულ ოცნებას ამ საკითხში. მოდით გადავიდეთ საარჩევნო თემატიკაზე, ბევრი დრო ერთი წუთი ძალიან გთხოვთ, ასეთ შეფასებებს ნუ გავაკეთეთ. მე გითხარი ჩემი პოზიცია, მე მგონი თვალნათრივ ჩამოვაყალიბე ასევე ჩვენი პოზიცია, ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი არის, რომ იყოს ფართო დიალოგი, ცხადია და ანუ რის გადახედვას აპირებთ კონკრეტულად? მაშინ იქნებ მითხრათ, მე შეფასება არ გამიკეთებია, მე რადგან ძალიან მაგალითად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ყოველთვის ზიაც საუბარი ადამიანის უფლებებზე. ჩვენ ვიცით კარგად, რომ ადამიანის უფლებების მდგომარეობა შემაშფოთებელი არის, როგორც ცხინვალის რეგიონში, ასევე აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ძალიან ბევრი საერთაშორისო ანგარიში იყოს მოხსენიებული ზუსტად ეს მიმართულებები, რომ ადამიანის უფლებები მნიშვნელოვნად ირღვევა და შემაშფოთებელია. ეს იყო ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში, შეგახსენებთ, რომელიც თვარსდები მარტში თუ აპრილში გამოიცა და სხვა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ანგარიშების აპელირება შემეძლო ამ შემთხვევაში. თუნდაც ეს მიმართულება ჩვენთვის ადამიანის, რომელიც ადამიანის უფლებების საკითხზე მუშაობ მრავალი წელია, ყოველთვის იქნება ძალიან, ვთქვა, როგორთან ახლოს და პრიორიტეტული ასაკვირველია. გასაგებია. მე მინდა შეგეკითხოთ ასევე წინა საარჩევნო პერიოდში მერიაში, როდესაც საუბრობს ოპოზიცია, რომ მერიაში ყავის კორუფცია და აკავებენ ოთო აბესაძეს მერის წარმომადგენელი საკრებულოში. რას ნიშნავს ეს კონკრეტული, ასე ვთქვათ, გაცხადება იმისა, რომ მერიაში კორუფცია? მოგახსენებთ, გასაგებია თქვენი კითხვა, მოგახსენებთ ჯერ ერთი მინდა გითხრათ, რომ წინა საარჩევნო პერიოდში მოხდება გარკვეული ფაქტი გამოვლენება, თუ სხვა პერიოდში ამას ხადი არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. როდესაც ფაქტი ხდება, ამაზე უნდა იყოს პისიერი რეაგირება. მე აქვე თავ შევიკავებდი ადამიანის სახელი და გვარის ეს მუდმივ მოხსენიებაზე, იმიტომ რომ დავიცვა უდანაშაულობის პრეზუმცია. რაც შეეხება ამ კონკრეტულ ფაქტს, ფაქტი არის ერთი, რომ კორუფცია იყო სისტემური პრობლემა, დღეს სისტემური პრობლემა ნამდვილად არ არის, არის ცალკეული გამოვლინებები და თითოეულ ასეთ გამოვლინებაზე არის მკაცრი და ადეკვატური რეაქცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცხადია, იმიტომ რომ
Հայցեք տամոգարը սախնցպով էր չէ գույեբակ, սկատ ոկուպացիան սաչեք էվա, իմ ստատուսաց մոտի չվենվիցիտրով իսիկ ամժամատ մերիս շտատ գարեշ է թայնապշրով էլիս, հարիկոարձ մերիս ծանոմապյունելու սակրեպուլովությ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  Հոտեսաց մեմ էրթվեպոտ ապիրդապիր էթերշի կոնքրետուլատ մասակ ուչ չեմ թույս նատքամիրով իսարիս մերիս արվումատ գենելի սակրեպուլոշի, ասև է պրեսավ սախուրեպսաց տա, ռատո մարիս ասետի օրազրով թամժդոմար է ոբիս կանդիտատից իխով։ Չորեպիս դոնեզ է նուդավարդ, չորեպիս դոնեզ է նուդավարդ, մեմ աս վիսնովդի սակվով չորի դա մագրամով վիսնովդի դա ձալիան գուրնից տա պրիոնուրատ արձիտ է դայմ է իսկատիա Պադակ իդե վերջեք իտխաս դագիսում ձալին մոգլ է դրոմ մի պասուխոտ սամցուխարոտ սայտերոդրոս գադավացիլ էտ, սա կոնստությոց ուլիլ է բեպշի, ապիրեպստու արա կարտուլի ոցնեբա, մես ամե մոսմենամդե ռայիմ է կոնկրետ Սրարի, կոնսենսուսի դատմովաս հանիշտաս, կոնսենսուսի նշնավուս ուրդիար չետախպեպաս, չու են կոնդա սախեզ է սակմով սա ինտերեսով պրոցեսի, որ դեսաց պակտիվալ կարդակարտեպոն դա կոնստիտուցիս տեկստիս գանխիլուա, Հաղտեմի թիմազ էր արսեմոլի կոնստությության շիսացրելի է, այսպետի կասվերուզ զլեմ տա սիտկատամ չվեն ուպրով մետատ իստորիար ասկոնդա ունդա գավորգզելու, ծխադիատա կոնստության ունդա իկոս թանամեդրով է դեմոկրատիվորի զատվար թանամշով լոբիսատույս, չէ այլ այդ ամզեր զատվիկ ավի թանամշով լոբիսատույս, այս սակմի դավանդքից էտ, սակմի դավանդքից էտ, իմի տորոմ սկամոտքմուլի մոսածրեպեմիս, թիտքմիս հորի մեզ համեդի արիս, գազիարեպուլի Հեքնել ուծիլ ջելոբա դա մազես գանդվիխիլ նեպիս մեզ պատ։ Մաշին ուպրը կոնգրետ ուղատ կիտխավ, տապիրեպս թուարա մաժորտարուլի սիստեմիս գաղուկ մեպազ է, անդուդած պրեզտենցիս արջևիս ծես է, դան բոնուսի սիստեմազ է Ձալին մոգլ էտ։ Հատ չեն խեպա պրեզտետիս մի մարդուլ է բաս, իս պոցեսի ռոմենիս տավիդանվեք, ու գիտեղվետ խելմի դա, ավխսնադա գիտեղվետ խելմի դա, չույս մաղուր է բերս բողութրով, չույն տավիդանվեց խատի ավիկավիտ գանխիվլով շիմա սակտուրի մոնացիլովա մի եղոմա գա միսի սուրույլի էս արիկոն է միսի սուրույլի ապշտքովաշ ծոտա նուկ ասագեմ եղատ հավիսի դգիսը ծեսեք բարաց հալցուխարոն ու կտեսի իկնեմ ոտա ասակրվելիարո չեն ասվել գանոված խատետով, իս ուրդեջ հետախվ է բարած գունչի արգանի խիլեպաս, կան էպիս մեր սակրիցկը չվեն ժելոված դավիցկը խոլոտ մաշեն դեկ, գրած կոնքրետուլի ինիտիատիվեպի կասախիվոլա չ